ამას ზედმეტ სახელი აქვს. რა? პინგვინი. მაგრამ პინგვინი პინგვინსებს ახლა გასტროლებზე რომ ვიდიოდით, მაშინ ლაშა-გიორგი პატარა იყო, ახლა ნომერი დიდი გახდა გადავიდიე და სულ პატარა იყო და სულ დაძრულს დაყვებოდა რომ რამე ხوار გინდათ, რამე ხوار გნებავთ და შეარქვა იმ პინგვინს. პინგვინს გავდა. ეხლა ცოტა ეხლა განადელი პინგვინი რა უკნა. აჰა. სტატუსორის ეხლა მერაბის რო უყურებდი, ჩემი რა მთელი ჩემი ცხოვრების ოცნება აუსრულებელი დარჩა, იმიტომ რომ სულ მინდოდა რომ მედალაშა გიორგის ან მედაერეკლეს ერთად გვემღერა და ერთი სპორტსმენი გახდა და მეორე აგერ სათვალეებიანი პატვიცემული რომელიც არ იხსნის სათვალეებს. მე ვარ ნაბახუსევზე, თუ ეს არის ნაბახუსევზე ვერ გავ. შენ ნაბახუსევზე მას ასე უნდა უბრალოდ. ნება მისია ჩემო. დღეს ესე იგი მამაშვილობაზე ვლაპარაკობთ, რა არის ზოგადად, რა ფენომენია ეს მამაშვილი. საერთო ინტერესი გაქვთ როგორც მივხვდი ერთად მღერით. ხომ კიდევ რა გაქვთ საერთო? რა მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ძალიან გვეხარია თქვენთან ყოფნა და დღეს აი ამ შემანგელობაში თქვენთან ლაშასთან და თქვენთან ყოფნა ძალიან მეხარია და რა ვიცი, მამაშვილობა არის ის, რაც ახლა ამწავს ჩვენ, რაცა ჩვენ თავს მოხდა, თუნდაც ის სიმღერა, რაც იყო ჩემი ოცნება იყო მთელი ცხოვრება, რომ მე მღერა, თქვა შვილებთან. მაქვს ხომ ესეთი რამოდენიმე მქონდა ესეთ რამოდენიმე შემთხვევა, რომ საბა იყო ხომ რაღაცა აკომპანიატორი ჩემი გიტარის ნაკლები სხვადასხვა გადაცემაში, მაგრამ დღეს დებიუტი იყო მისთვის და რაღაცა ერთად ვიმღერეთ ეს სიმღერა. ფანტასტიკური. როდან დაიწყო ეს ყველაფერი? თვითონ თქვა საბა, რა ვიცი. როდესაც გავჩი დავიბადე, მთელი ბავშვობა ეს მის სიმღერა, ჩემ ოჯახში და რა თქმა უნდა ძალიან მიყვარს ქართული სიმღერა და ჩემთვის ყველაფერია ქართული სიმღერა. ერთი არა ყველაფერია, მეორე ეს ყველაფერი შეძლო და მესამეა მამასთან ერთად ასე იმღერო. კარგია რომ ხო რა ვიცი, თან არის, რომ ეს ისეთი სიმღერაა და რაღაცა ბატონ ჯანსუღის ლექსია ჩარგვიანის და მამუკას სიმღერა და თავისი დრო აქვს, ალბათ თავისი დრო იყო, რაღაც თავისი დაგდა თავისი დრო მემღერა მე და საბას და დიდი მადლობა მინდა უთხრა მამუკა ჩარგვიანს და გიოს ინქვეყნად ამ ლამაზი სიმღერისთვის, რომელიც ესე დატოვეს ჩვენს გულებში და ჩვენ დღეს სპეციალურად შევარჩიეთ რაღაცა სიმბოლური ეს ლექსის და სიმღერას და მადლობელიო საბა, ესე გიხდი მადლობას. საჯარო. დაბირე საჯარო. ძველი მომადგა რა. ო, ძალიან მაგარია რა. ბოლო დრო სენტიმენტალური გახდი და მერაბ შენ დამიმატე ახლა. თან აბახუსებს არის როგორც გამოიყვეთა. აბა, გადავირი. ესე როცა წერდით ამას რაღაც ხმას სვადებდი სტუდიაში, მე რაღაცაირად ძველი ვიგზენი მაშინ ხო და სხვანაირი ემოცია ვიგზენი სიმღერაში ახლა, როცა თქვა ერთად რაღაც უკრავს და მე მღერი, მაშინ არ ერთად სიმღერამ კიდე სხვანაირი ემოცია მომსადა, რა ვიცი. მე ვუსურებ ყველა მამაშვილს, რომ ერთხელ მაინც ერთად ისე სხვადასხვა ლაშა და მართამ ჩვენს ეთერში რომ იმღერეს, ისეთი გამოხმაურება ქონდა იმ სიმღერას და იმდენი ნახვა ქონდა და იმდენი კომპლიმენტი მიიღეთ, ანუ თქვენც როგორც ჩანს სიმღერა არ არის თქვენი მარტო საერთო რაც გაქვთ, ხო? კი, საერთო არ არის სიმღერა უფრო მე და მართა ძალიან ისეთი ახლო. ზოგადად თავიდან რომ დავიწყოთ ყველაფერზე, აი ყველაფერზე მაღლა კაცისთვის ყველაზე დიდი სტატუსი თუ კი არსებობს რამე, ეს არის მამობა. ხო. ამაზე მაგარი სტატუსი არც სიმღერა არც ის არც მეუღლეობა, ყველაზე დიდი სტატუსი და პასუხისმგებლობა არის მამობა. რაც შეეხება ჩემ და მართა სიმღერას, ეს იყო პირველი გამონათება, რომელიც აი ესე ფართო მასშტაბით, არა პირველი არ იყო, მესამე თუ მეოთხე გამონათება და ეს მისი სურვილი იყო. თუმცა 300000 საცდა უკვე ნახვევი ეცადეთ ხოლმე. აუ, ზოგადად მედნიერებ. სამწუხარო რეალობა ის არის, რომ მე სოციალური ქსელის კაცი არა ვარ, მაგრამ თვითონ ამას. შენ კაცი ხარ. მაგრამ თვითონ. არ არ შევიძლია. მთელი ორი დღის განმავლობაში გასტროლებზე ერთად რომ ვიყავ და თვითონ ახლა ნელ-ნელა იწყებს აი ამ შემოქმედებით სხვა სხვათაშორის ძალიან დიდი მადლობა მინდა მანანა მორჩილაძის გადაუხადო რომლის ჯგუფის წევრი აი მე საოცარი ქალი და აქტიურად აი ესე მივდივართ მე და მართა ერთად, მაგრამ კარგია, კარგი. ბატონები ძალიან კრიტიკულად გვიყურებენ ხოლმე ერთის და მე ახლა შენ საფალემ სათვალე რა მოიხსნა, მოიხსნა საფალე. ლამაზი თვალებით, აბა? კი. კი ბატონო. გვაქვს ეს ბედნიერება. რაო мама, რას აკეთებთ ერთად мамასთან ერთად? თუ არაფერს? არაფერს. არაფერს. მე გეთ და ეს ოქროსის შვალები გვაქვს ჩვენ და შვალები კი არა ესეთი ისაა, რა ქვია, ნიშა აქვს, რომ
მე საღამოს სახლში მივალ რომ მოწესრიგდები მე ხო წვეები და აი ორგანიზმი მთლიანად დითიშება ხო და გადაბრუნების საშუალება არ აქვს ლავირების საშუალება რომ მოკნილად ვიყო ჩემი ველოგი რატო ეს აუცილებლად იგივე და მეორე სართულზე ეს წესრიგდება პირველ სართულზე მე წესრიგდები რომ დავწვეები ინსტანტ ორ წამში მოდის და მოხუხდება და აი აქ არ თავი და ძინავს მე ტელეგრამს ამაზე კარგი არაფერი არ არის არაფერი არ არის მაგრამ ხანდახა ხო მინდა რომ გადავხრიალდე კაცო და ჩემი წონიდან გამომდინარე არ გამსრისო მიშია. არ გაისრეს თავს ერეკლე. მინდა რომ დაახასიათოთ мама. მართა. მე კარგმაზე ვარ ბოთუშიო. мама, როგორც ჩვენს უამბობთ, არის ძალიან კეთილი. ძალიან ისე ცნობის მოყვარეც არის და ძალიან დაკავებული არის. იმიტომ რომ აი ცნობის მოყვარეობაში რას გულისხმობ? სტუმრის მოყვარებაში იმაში რომ აი გეკითხება ხოლმე რაღაცებს. ზუ სუ სუ ხო აბა ხო როგორ გინდათ ხალხო? როგორ? მაგალითად როგორ გინდაო აბაო. мама უნდა შეგეკითხოს რას გეკითხები ხოლმე? აი სკოლაში რა ხდება, როგორ ხარ, აი ფორტეპიანოზე რა ქენი, რაღაც ესეთი რა მოყვარებს. კი, ვარიშია. დავაბნი. ძალიან მაგარი ყოველ დილით ჩვენ მივეხმარები ხა მაშიკოს. ყოველ დილით მე მაგ რიტუალი. თუნდაც ეთერში ვიჯდე, თუნდაც არ ვიჯდე, ესენი სკოლაში მიმყავს. აი ყოველ დილით არ არსებობს დილა რომ მე თუ გადაღება არ ამაგ და ქალაგარეთ არა. ყოველ დილით გვაქვს ესეთი საუბარი რომ აბა ვის რა გჭირდებათ, ვის რა, როგორ რანაირად და მას აქვს ყოველთვის ესეთი კრიტიკული განცხადებების გაკეთების უფლება მათთან მიმართებაში და როგორც ისინი იწებენ ლაპარაკს რატო თქვი ხა რა რა თქვი ხა და კაცო მე თქვი იმიტომ რომ აი ესე და უცებ და ერთადერთი დამცველი ხა მეც ეს მყავს და ამასაც მე მეუთხარი ბიჭებო ნუ დაკარგავთ ერთმანეთს და მე ჩერდებია ყველანი და ამის გაბადრული სახე აბა ანუ მართალი დირექტორი ოჯახში ბავშვი თქვენი ჯირიმი კი ბატონო გამოიღე ხმა გითხარ შენ დაგვიხასიათე მამა რა რისკეთება გიყვართ ერთად ღმერთო არ შემილია ხმაზე სა გიხდება გიხდება мама ეხა როგორც თქვა მართა მართლა ცნობის მოყარეა რომ გვეკითხება სულ რამე ხوار გჭირდებათ ან რაკენით დღეს ან სკოლაში რა ხდება მაგრამ ერთს დავამატებ რომ мама არის ძალიან მომთხოვნი მართლა კაცრია არა კაცრია არა მომთხოვნია იმის იმაში რომ ითხოვს მაღალ ნიშნებს სკოლაში ითხოვს მაღალ ხარ ყველაფერს ასეც ვაკეთებთ ხარ ითხოვს მაღალს იმას თუ რა შეეხება რომ იმასე რომ მე რას ვაკეთებ ერთად მე და მამას ძალიან გვიყვარს ერთად ფილმის ყურება ფილმების ბოლოს რა ვუყურებ ბოლოს დავამთავრეთ მე და მამამ სოპრანოს კლანი აღიარე რომ საუკეთესო სერიალია საუკეთესო სერიალია ეგ და თუ დანაშაული ჩემთვის ერთ-ერთი საუკეთესო ფილმ სერიალებია რაც კი ოდეს მე მინახავს მე არჩევთ ხოლმე ანალიზს აკეთებს თუ უყურებ და დაიძინა სხვათაშორის ერთი ორჯერ მითხრა რომ ან გევხარო რა ტონისო და გუნებას ვიზიგრე იარაღი იარაღი მაკლი ხა და ხო არის ფოტოშორის რაღაც მსგავსება ხო არა მსგავსი არ არის მაგრამ იქ ისა აი რა მხრივ თქვა იმიტომ რომ ისიც აი ესეა ის პერსონაჟიც ხა ძალიან ისე არ გამომივიდეს აი შვილების გულისთვის აი ოჯახის გულისთვის ყველაფერს აკეთებს და ალბათ მეც ეგ ნაკლი მაგრამ ეგ არის ნაკლი ეს არის პლუს და საბავშ კითხოთ აბა мама როგორი мама არის დაგვიხასიათებს. ძალიან ყურადღებიანი, როგორც თქვენს და მეც ვიტყვი, ყურადღებიანია ძალიან მოსიყვარულე, რომ საჭიროა მკაცრიც, ყურადღებიანი. ხშირად გირეკავს? ხშირად გირეკავს, კი. და რა ვიცი, ერთად ძალიან ბევრ დროს ვატარებთ, საუბრობთ ბევრ თემებზე. არის თემა რაზეც თქვა, არ საუბრობთ ისეთი თემები. Ну, არსებობს табуდადებული ძალიან ბევრი თემა, თუმცა არსებობს ურთიერთობა, სადაც თემები გახსნილი. ხო, ეს ყველაფერი გახსნილი თითქოს. ხო, ყველაფერს საუბრობ, ძალიან გახსნილი ვართ ერთმანეთში. აუ, რა მაგარია. ყველაფერს სიმღერაზე ვსაუბრობ პრინციპში. და ძალიან აინტერესებს, ხო და უნდა ჩემთან მოუწევს ამის შეკითხვები და რაღაცების გავლა, ხო და ფანტასტიკურად ღერის კაცო რა, აინტერესებს. ფანტაშორის რა უცნაურია. ერთი წელია რაც გავიგეთ ამის სიმღერა. დანარჩენი უფრო ინსტრუმენტებთან რაღაცებს, გიტარა, პიანო რაღაცა. თავისი დროა ყველაფერს. ჩემი ბატონო, აგაშენოს ღმერთმა, ეგრე მოხდა ჩვენ შემთხვევაში და მადლობა გვაქვს. ეხლა გისმენთ და ძალიან უცნაურია. ადრე არისო ესეთი ურთიერთობები, мама შვილებს შორის, იმიტომ რომ უფრო
დაძაბულები იყვნენ. მამა უფრო მკაცრი იყო ადრე და მამა მოდის. კაცი კი არა, კაც ქონდა ფუნქცია შემომტანის და ქალს ქონდა ფუნქცია დიასახლისის. ეს იყო გამიჯნული და თითქმის გადაკვეთა არ ხდებოდა. ახლა აირია ყველაფერი. ძალიან ხშირად მესმოდა ჩემს ბავშვობაში ფრაზა უფროსებისგან, დედაჩემისგან, მამაჩემისგან, ყველა სისტემა იყო, ეთქობა რკინის, არ ვიცი და ძალიან ცუდი იყო ეს. მე რისი პროტესტიც ახლა მიჩნდება. შვილი გაზარდე მტრად გამოგადგება მოყრად. აბსოლუტურად არ ვეთანხმები ამას, იმიტომ რომ რაოდენ ის არის აი მე და ლაშა-გიორგი შორის ახლა ყოფილა დაძაბული სიტუაციაზე და მითქვია რომ მე ეს არ მომწონს ახლა რაც ხდება როგორ რანაირად, მაგრამ მას დაუსაბუთებია ეს ჩემთვის და უთქვია რომ იცი რა ეს იმიტომ ხდება რომ ეს მე მჭირდება, ან ეს მჭირდება, ან ეს მჭირდება, ან ეს მჭირდება. რამოდენიმეჯერ კი შევწდი რაღაცეებში, მართლა შევწდი და უთხარი რომ мама შევწდი, მაპატიე ძმაო და აი ეს მხარზე ხელი დაურტყია ძმაკაცი და აი ეგ არაფერი. და ბუნებაში რომ გავჯერებს გავობჭიდობა და მიმოიდა. ერთი ორჯერ ნუ მეც მოვიწყდება კაცო, ანგარიზზე თანხის დადება ხანდახან. ადამიანები ვართ. ადამიანები ვართ ჩვენ და ერთი დღე მირეკავს და როგორ ახარო მეუბნება და რა ვიცი მოთხარ რა არამიშავს. შერაშვები მეთქი და რა ვიცი აიო ეხლა გამოვდივარო და რაც ის შეძენა მინდაო და მე შეიძინე მაგრამ საიდან შეიძინე ფული არ დაგირიცხი და აბა როგორ გინდა ეხლა ხო ახლა რა გინდა როგორ ხო მაგრამ ეხლა შენ ახსენე რომ აი მართა არის ბრძანებელი ორი ვაჟი ერთი ქალბატონი იმ როგორ არეგულირებთ ამას რომ ისი სიტყვა ამ შემთხვევაში გადამწყვეტია კაცებო თქვენგანაც მინდა პასუხი ოი მე ეს არის ფენომენი ჩვენი ოჯახი ყველაზე ლამაზი ყველაზე კარგი ნახე შექება ჩვენი გადაცემა ყველაზე ბედნიერი ამინდია ფაქტურად მთელი ჩვენი ოჯახის მეც და ბელაც ფაქტურად შეიძლება თქვას ცოტა არ იყოს და შეშინებულები ვარ. აი ცოტა გადაცდენა რომ აი მეც ხო შეიძლება რომ რამოდენიმე უთხრა, მაგრამ მაშიკო, იცი რა, ეს мама დასრულებულია. არა, არ ვარგა. არა, კარგია მამიკო, მაგრამ აი იქნებ როგორმე, ო, კარგი. დაწავ და რაღაცას გააკეთებ, მაგრამ აი უპირობოდ ჩემს გვერდშია, როდესაც აი რაღაცას ვეტყვი ლაშა-გიორგის, ნუ ერეკლეს ნაკლებად, იმიტომ რომ ეს სითამამის და რაც გინდა შვილოქენი და ასე შემდეგ, მაგრამ მე და ლაშა-გიორგი შორის რაღაცა რო არის, თქვა ციტყოზე საუბარი, ან რაღაცა კამათი, ეს გაივლის და იმასთან მივა და მამამ რო გითხრა, ესე იგი ესეა და გაიგო. ესე იგი ერთი ამბავი გვაქვს ამ თემასთან და მერაბ, თქვენთან რა ხდება ოჯახში? ჩვენთან რა ხდება და რა ვიცი, აი ლაშას ახლა რო უსმენ რაღაცები თითქოს ჩვენი ოჯახის სათქმელის თქვა. ძალიან ჩვეულებრივად ტრადიციულად მიყვებით ჩვენ ცხოვრებას. ნინო უფროსია საბაზე 6 წლით. 6 წლით? ოჰო. 5 წლი? მაგარია. ხო და ნინო უფრო რაღაცა ფაქტურად ჩვენ და ნინო, ჩემი მეუღლე და მე და ნინო ერთად გავიზარდეთ, ესე გამოდის და მე ეს სამა უკვე საბა რაღაცა ერთად გავზარდეთ მე. ნინო უფრო თავიდან უფრო ისეთი აქტიური იყო სიმღერასთან და თამამი რო ესე თუ სიმღერა შევეხებით მუსიკასთან საბა ყოველთვის რაღაცა მორიდებული და პირიქით ნინო უჩიჩხინებდა რომ რაღაცა ბიჭო ვიცი რომ ნიჭი გაგდა იმღერე და იმღერე და ხო გეუბნებით აი ძალიან დიდი ხნის ის იყო რაღაცა ოცნება ჩვენ სახში რომ საბა თავის რაღაც ღუღუნებდა ხო და აი ამ ბოლო პერიოდში რამოდენიმე წელი თვეა იქნება რამოდენიმე თვე რომ საბამ რაღაცა ესე დაიწყო ტელეფონში გადაიღო ვიდეო ჩამიგდეს ფხერის და ჩვენთან ერთად არუნღერი არასოდეს და დღეს დამახარა ესე თქვენ რეპერტუარში უნდა ჩაერიო, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ერებიან ხოლმე, როცა შვილი მღერის და უკვე სერიოზულად იწყებს სიმღერას, მშობლები ერევიან რეპერტუარში. იცი რა მოხდა ჩვენ შემთხვევაში? მე ესე მგონია და ალბათ ყველგან ესე იქნება ჩემი აზრით რა. საბა უსმენს სულ ტრადიციულ სიმღერას და ისეთ მუსიკას უსმენდა საბა თქვათ სახლში, თქვათ აი გოგიდოლიძე, საბაძეს, ქართულ ხმებს და რა ვიცი, ასა შემდეგ არ შეიძლება და საბას თქვათ აი შეყვარებოდა სხვა მიმართულება რა. თუმცა ეხა ასაკობრივად შეიძლება რაღაც სხვა საინტერესებს, თქვათ იგივე პაპსა რაღაცებს შეხები, მაგრამ მე ვატყობ რომ საბას მაინც და ნინოსაც ორივეს უფრო გამჟდარი აქვს და უფრო აინტერესებთ ტრადიციული ქართული ჩვენი სიმღერა და ხო, ეს გასაგებია რომ ჩვენ ვიზდებით ხატებით, რასაც ჩვენი მშობლები აკეთებენ. ხო, ესეა, მე მგონი. ის მოგწონს არა, მაგრამ თუ ერეოდით რომ აი და მაინც ეს მოусმენია. არა, არა, მე არ მიცდი არა. ასე იყავი იმღერე, იყავი ჩვენი, არასოდეს. ხო, ბევრ რაღაცას უსმენ სხვასაც მიმართულებებს, აბა, მაგრამ ანუ მარტო მუსიკა არ არის ჩვენი ინტერესის სფერო დღეს, ჩვენ გვაინტერესებს ურთიერთობები, მარტო მუსიკა ხო არ არის თქვენი საერთო. იქ არის ამას თავის ხასიათი აქვს, ხასიათი და ხშირად არის თქვა ინტერესის კონფლიქტი. ძალიან ხშირად გვხვდება. შეყვარებულზე ელაპარაკებით ხოლმე? ეკითხები. აი ეგ ვაინტერესებს. ეგეც არის ჩვენთან ძალიან გახსნილი ურთიერთობა. არის გებთ რა უნდა ქნას?
სხვაშო ზვარიგე ბევრ რაღაცებს რა და მე მგონი მიჯერებს და რაღაცა ისე მიყვება ჯეჯერობით ამასაკამდე ისე მოვიდა რომ რაღაცა არ ქონია ფეხის ამოდება თქო რაღაცაში სუბტად მიყვება ურთიერთობებს შეყვარებულსაც თქო როცა არის შეყვარებული კლასელებს მეგობრებს მე ვაძლევ ჩემს რჩევებს და რაღაცა მე მგონია იზიარებს ერთის და მეორეს მოდი საბა შენ მომკერა შენ მომკერა აი როგორ უთხარი პირველად არ მოგერიდა აი მომწონს გო და თავისთავად მომერიდა მაგრამ თავისთავად დავუტანე და უთხარი ჯობია გახსნა გახსნილი ურთიერთობა იყოს ვიდრე რაღაც შეზღუდული და მე იქით ალბათ ხო ვინ არისო იკითხა რა თქმა უნდა. ისი შვილიაო, იკითხა. შვილი, იკითხა. მაგით დაუკითხე რომ აუცილებლად იკითხავდი. გვარი ვიკითხე. გაგაღიზიანა მან მშობლისგან, მე რო პატარა ვიყავი მაღიზიანებდა რომ ეკითხებოდნენ ვისი შვილია. არა, არა. მე რა კარგი ბიჭი ხარ, მე ვღიზიანდები. მე რა საცხოვრებს ვისი. ხო არა, ხო მე საბას რაღაც ეგეთი პრეტენზიები. მაგრამ ეხა ნუ ეს ის თაობაა ხო იცი მამაშვილ შორის მე რაღაც აცდენები არის გინდა თუ არ გინდა და რაღაცეებზე მართლა ვერ თავხდებით ხშირად ეხა ესე კი არა მართლა ყველაფერი რაღაც დუეტში სინქრონი ხანდახან რაღაცა ირღვევა მამაშვილში მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ზოგჯერ ჩემი დათმობით და ზოგჯერ მისი დათმობითაც რაღაცა ესეც მოგივარ ესეც მაგაცურად მინდა რომ მაგაცები ვიყოთ რა მეგობრები ნინოც მეც და საბაც ვიდრე რაღაცა მამაშვილური ესეთი სტანდარტი იყოს ჩვენ შორის ისე რამ წარია შვილს რომ უყვარს და мама ვერშველის თუ თქვენთან როგორ ხდება სიყვარული ზამბები არა მართა დირექტორთან თუ ერევა мама გადაწყვეტილებებში დირექტორო აბა თუ ერთი გადაწყვეტე და მორჩა რა ინტერესებს ამდილანდელი ფაქტი მოყევი ჟამოხტა დღეს დილი და გაუწინდა სახელით უცინცინო თვალი არა მეგობარს მეგობრის ფოტოზე რომ გითხრეს რომ ვიცი რა ამას რომ მოწოხარ თუ რაღაცა აი თუ არ ერევა აი თუ არა გავიგონე კაცო არ ჩაბრეულ ვარ და ჩაერია მერე ის რაო რა თქვიო მომე ფოტო უხრა უბრალოდ ძალიან დიდი ისტორია ძაი ცოტი ისე ბევრი ხანი მოგელო კაცო არ მოჩარება ჩვენ ახლა მოკლედ მე მყავს ერთი მეგობარი ბიჭი რომელსაც ქვია გაბრიელი და ის ბიჭი შვილო რატომ კარგავთ ერთმანეთს რა ხდება გამარკვი ერთი ის ბიჭი უკვე გადა ის ბიჭი სხვა სკოლაში გადასული და ესე ვეხმიანებით ერთმანეთს საუკეთესო მეგობრები ვართ და და უკვე უმეტეს ბავშვებს უმეტესი იძახის რომ რაღაც მე არ მჯერა ბიჭის და გოგოს მეგობრობა რა არც მე შორის მე მჯერა და ეგ შეკითხო მაქვს რატო არ უნდა გჯეროდეს ბავშვის ვისთანაც უნდა იმასთან იმეგობრებს რა ხო და ბავშვებმა ჩემმა მეგობრებმა კიდევ სხვებმა რომ გაიგეს ეს უკვე იძახიან ვა გაბრიელს და მართას ერთმანეთი მოსწონ შეყვარებულები რაღაც ესეთები და სულ ვიძახიან შენ სათხარ შულო ამბობ გადები რა ვინ არა სინამდვილე რა არის არ ვიცი ხო და რაღაცა ერთ მერე ჩემმა მეგობარმა მომწერა რომ შენ ვაფშე შენ გაბრიელს მიხედე რა ანუ მიდი რა იმასთან რა შენ ხო მოგწონს რა ხო და თან იმ ბიჭთან მე ძალიან ახლობლად ვიყავი რა იმ ბიჭთანაც მეგობრები ხო და მერე რომ უყევი ეს დედა-მამა ესე ჩმალი იყვნენ და ეს მომდა რა? რა თქვი მარჩვენე ერთი? მარჩვენე ვინ ქნა კაცო? და მე თქვი აუ დამანებე რა თავი და მაინც არ მანებებ და კიდევ თავიდან მოვუყევი ეს აი ფაქტია რომ ეს დაიცავი? ბიჭი დაიცავი თუ და? არა მე ჩემდასთან ესე ძალიან დამცველისავი თავარ რომ სულ ვეუბნები ხოლმე რომ სანამ 95 წლის არ გახდები მანამდე შეყარებული არ შეიძლება. ეს არის სკანდალი. ნუ დაგუბე. დაგუბა მომა. ეს არის კანონი, ყოველ დღე ამას მეუბნება რა და. კაცური პოზიციაც მის რა. კი, არა, მაგრამ ეს წლები ძალიან დიდია. აბსოლუტურად, მაგრამ ფლაში ერთი ძალიან ისეთი ჩვენ მე ძალიან ჩვენ ოჯახს ძალიან დიდი ნაკლი აქვს და ეს ნაკლი რაში გამოიხატება. ჩვენ ხედავთ ერთმანეთს დილით და ხედავთ ერთმანეთს ღამით, იმიტომ რომ მეც და ბელა სამსახურში და ამ შემდეგ და ფაქტიურად მთელი ოჯახი მთელი დღის განმავლობაში აბარია ლაშა-გიორგის. იმიტომ რომ მას ხო, ნუ ფინანსებიც აბსოლუტურად ყველაფერი სკოლაში მიყვანა ეს ჩემი პრეროგატივაა ყოველ დილით, მაგრამ იქიდან წამოყვანა, ამათი გამოკვება, კვების და აბსოლუტურად ყველაფერი. სახში მოსვლა, თმა რო აი ის არა ქვია, ჯერ ერთი კვირა ვიყავით ახლა ჩვენ მედაბელა არაჩვეულებრივ პრაღაში და ესე იგი ხო არაჩვეულებრივ მართლა ლამაზი პრაღა და ესე იგი მთელი ამ ხნის განმავლობაში ხო არ მოდის არა იქ SMS-ი არ მოდის რა გაატარეს როგორ რანაირად
ფაქტიურად SMS-ების საშუალებით, ოღონ სოციალურ ქსელში, ვიცოდი სად იყვნენ, რასაკეთებდნენ და როგორ. ერთი კვირის განმავლობაში. მოგესწრო ვაჟი. 16 წლის კაცრო ანდობ ორ ბავშვს, მით უმეტეს არა მანქანა, არა ტაქსი და ესა ტრანსპორტით რო დადის, რო ჩამოვედი ცოტა ნიკაპი ამიკან კალთა მამა მეუთხარი.